ნაციონალური მოძრაობის მიერ მიხალ სააკაშვილის გათავისუფლების მოთხოვნით ხელმოწერების შეგროვებას და სალომე ზურაბიშვილისთვის გადაცემას პოლიტიკურ სექტორში ეხმაურებიან ოპოზიციის ნაწილი. პრეზიდენტის მხრიდან ნაციონალური მოძრაობის მოთხოვნის დაკმაყოფილებას სკეპტიკურად აფასებს. მათი განცხადებით, სააკაშვილი დამნაშავეა და არა პოლიტპატიმარი. მართულ გუნჩი კი აცხადებენ, რომ ზურაბიშვილი იმ გადაწყვეტილებას მიიღებს, რასაც დაავალებენ. Ჩვენ არასოდეს იცით, თქვენ არ შევდივართ პრეზიდენტის დისკრეციაში, ეს მისი უფლებამოსილებაა და მისი პერსონალური დისკრეცია, მაგრამ ერთი რამ შემიძლია გითხრათ, რომ რაღაცა ბუნდოვანები შექმნა ამ საკითხის ირგვლივ, ჩვენთვის არის მიუღებელი, როგორც პოლიტიკური პარტიისთვის. ჩვენ სააკაშვილის საკითხს უყურებთ სიმართლის ლინზაში და არა პოლიტიკურ ლინზაში. სიმართლის ლინზა არის შემდეგ: ეს ადამიანი არის დამნაშავე საქართველოს მოქალაქეების წინაშე და მან პასუხი მოაგოს. ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც მოთხოვნას წერი სწორ ადრესატს მიემართებოდეს. ნაცების ეს წერილი კარგია, ბევრი ადამიანი შეწუხდა, ასი ათასობით ხელმოწერა მოგროვდა, მაგრამ ერთი პრობლემა აქვს: სათანადო ადრესატს არ მიემართება. ჩემი აზრით, მიხეილ სააკაშვილის შეწყალების საკითხის გადაწყვეტა მხოლოდ ერთადერთი ბატონი ბიძინა ივანიშვილის ხელშია. Da, și să vă amintiți, ești și ți-a lepit documentul, ți-a tăunat, ți-a la perun, dar e fost baton, vizina sa hazem, m-a zis, a stil si ftis, absolut urat. Samar Flianat, da, kide vor amdeni de sacu, are gan hiluaș. Veranairi, mitinge, da, veranairi, manifestație, bi, ale tihida nikneva, tu sa idana sa runda igos, vermo ahtens, ca ulinas, samar Flianovis proces. Am o lotine vze pe uri vila parake, tu salome zura, vișus, metire, tinge, kneva, un gazom, osrozneri. Ar gata, tu ești plus sakașus. Tu sakașus meti ratingi, ekneba, ești plus sakașus, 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 radicaluri opoziției, lideroba, abis uprosoba, șezile, tweet-on, da, amași Mihail Saakashvili, arci, da, da, naș, arci,